Չեմոց վիրպասեբո։ Մե մինդարոմ տկենտան էրթատ։ Միվե սալմոտ պարտիա կարտուլի ոցնեբիս տավջդոմարես, չվենց լիդերս, Սակարտուելոս պրեմիեր մինիս, Գիորգի Կվիրիկաշյուս, ռոմելից չեմոբ ձանդեպատ տկենտան։ Սակարտվելոս պրեմիեր մինիստրի Գիորգի Կվիրիկաշվիլի։ Մոգեսալմեպիտ, ռաջո էլեպո, լեջխում էլեպո, սուանեպո, միվեսալմեպի, Սակարտվելոս ամ ուլամազես, չյենի սամշովլոս ումշենի երես կուտխես, դա միս գմիր դա վաշկաց Մինդա իտսոտ է, տրոմ ես պխարդաճ էրա չվեն շտագվա գոնեպս կետիլի սակմ էպիս կետեպիսք են։ Ես պխարդաճ էրա իսրա չվեն գվազլեուս ձալաս, իմ իսատույսրոմ չվենի ծխորեպա, չվենի սամշովլուս խալին դելի դգ Սակութարի միցածգլի սիգարուլմա դա սամշովլոս էրդգուլեպամ շեմոգվինախա, ռաճած, լեջխում միցտա սուանետից։ Կանսակութրեմուլի բատի իսեմա մինդա գամողխատո իմ ադամիանևիս միմարդ ռոմլեպից առասոտես տովեպեն ախալ գազրդեպ շեսազրեպ լոբա կոնդետ մամապապիս էուլ միցած է շեքմնան սակութարի ուկետեսի մոմավանի։ Չույն սամաղո բևրի գոգս, թելի չույնի իստորի դա կուլտուրա արիս ամիս դաստուրի, մագրան մարդոց արսուլի արո գիսե ուլած խորեմի շեսազլելովա նեպիսմիեր կուտխեշի։ Սորը դեսարիս, չույն իմ թավարի սապիկրալի դա սազուրունավի։ Ամիտոմած դավից կետի միտրոմ պիրվել ռիկշի դախմարեպա գավուծի էտ չույն սխալս։ Չույն շեուզելի դա դավուզելի ե Սասոց արկոտիլ ադամիանևս դավու բրունեց սիցոցխլիս իմետի։ Դիախ ես արիսիս ռիտած չույն սամարդլի ենը դու ամակոպտ, դա թամամը չեգույզլիա շեվ խետոտ չույն սխաղստու ալեպշ։ Չույն դավեղմանետ գլեխեպս սատեսլ է մասալա թում ծենարիթա մողլի սաշուալ է բեմի։ Վերավին վեր գայիքսենևս բոլու ացլեղուլ է պիս գանմոլո բաշի, իսետ խելշեց խոբասադը սախեմցիպոս խրիդան մեվենախիովիս դապասեպաս ռոգորից Սախվանչկար է ջիշիս ասեղուլոբիտ ատասի ձիրի։ Չույն ծելսած դավեղմարևիտ մեվենախեպս, ուրձնիս ռիալիզացիաշի դա արդավտովեպտ առավիս ուրադգեպոտ։ Մեգոբրեպո, ռաջիս լեջխում իսա դա սուանետ Սամտո սատխիլամուրո կուրորտեպի, դա դասասոյնեբելի ադգիլեմի ռոմլթա թլիանա դատույսեպա թույսե բրիվատ շեցուլիս, ադգիլո բրիվի մոսախլեովիս խորեմիս դոնես։ Մագալիթի սատույս մովիվան շահորիստ բաս,
რომელიც თავისი არაჩვეულებრივი მდებარეობით და შესანიშნავი ხედებით უამრავ ტურისტს იზიდავს. ჩვენ ყველანაირად უწყობთ ხელს ამ ტურისტული ზონის განვითარებას. დღეს სახელმწიფოს ხელშეწყობით პროგრამის უმასპინძლეს საქართველოსში ფარგლებში შენდება ახალი ძალიან ლამაზი თანამედროვე ტიპის სასტუმრო. ეს იქნება პირველი ასეთი ტურისტული ინფრასტრუქტურა და დარწმუნებული ვარ მას კიდევ ბევრი სხვა შეემატება. ჩამოამეტი სტუმარი, დასაქმდება ადგილობრივი მოსახლეობა და გაჩნდება შემოსავლის დამატებითი წყარო. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ რაჭა გამოცოცხლდეს და შეჩერდეს სოფლების დაცლის პროცესი. ამას ემსახურება სწორედ მთის კანონის, რომელიც მნიშვნელოვან დახმარებას გაუწევს და სტიმულს მისცემს მთის მკვიდრ მოსახლეობას. მინდა გითხრათ, რომ უკვე 1 სექტემბრიდან დანამატებით ისარგებლებენ პენსიონერები, მასწავლებლები, ექიმები, ექთნები, ხოლო საგადასახადო შეღავათებით ისარგებლენ მეწარმეები. სპეციალური სოციალური პაკეტით უკვე სარგებლობენ ახალგაზრდა ოჯახები, მრავალშვილიანი ოჯახები. დამეთანხმებით, რომ ეს ძალიან დიდი მიღწევაა და წინ გადადგმული ნაბიჯია ჩვენი მთიანი რეგიონების განვითარებისთვის და მოსახლეობის ადგილზე დამაგრებისთვის. მეგობრებო, ჩვენი თაობის ვალი გახლავთ ჩვენი ქვეყანა ერთხელ და სამუდამოდ დავაყენოთ ფეხზე და ჩვენ ყველა ერთად ერთიანი ძალებით ამას გავაკეთებთ. ჩვენ შემუშავებული გვაქვს კონკრეტული ნაბიჯებით გაწერილი გეგმა, რომელიც ქვეყნის სწრაფ განვითარებას და ჩვენი ხალხის კეთილდღეობას მოიტანს. ჩვენი მიზანია, რაც შეიძლება სწრაფად დავახციოთ თავი გაჭირვებას, რომ თითოეული ოჯახი, თითოეული თქვენგანი წელგამართული იყოს და არ ქონდეს ხვალინდელი დღის შიში. სწორედ ამიტომ თქვენი მხარდაჭერით გაიმარჯვებს ქართული ოცნება და ყველა დაწყებულ საქმეს აუცილებლად ბოლომდე მივიყვანთ. დიახ, სწორედ ქართული ოცნება გახლავთ ის ძალა, რომელიც უზრუნველყოფს, რომ ქვეყანაში იყოს სტაბილურობა, ჩვენი სამშობლო გაძლიერდეს და ყოველი თქვენგანის ოჯახში შემოვიდეს კეთილდღეობა. ჩვენ ამას ერთად აუცილებლად შევძლებთ. ჩვენ ერთად გავიმარჯვებთ. ქართული ოცნება გაიმარჯვებს და ამით ჩვენი ქვეყანა, ჩვენი სამშობლო გაიმარჯვებს. მეგობრებო, მინდა გითხრათ, რომ წლევანდელ არჩევნებში არის სიახლე. 5 საარჩევნო ოლქი ერთ ოლქად გაერთიანდა. ეს არის ამბროლაურის, ონის, ცაგერის, ლენტეხის და მესტიის საარჩევნო ოლქი. და თქვენ პარლამენტში გეყოლებათ ერთი წარმომადგენელი. ქართული ოცნება ამ გაერთიანებული ოლქის მაჟორიტარად წარმოგიდგენთ გოჩა ენუქიძის კანდიდატურას. ბატონი გოჩა გახლავს 2 მოწვევის პარლამენტის წევრი. ძალიან გამოცდილი, საქმის ერთგული კაცია. დარწმუნებული ვარ, გაერთიანებული ოლქის წარმომადგენლობა ბატონი გოჩას პასუხისგებლობას კიდევ უფრო გაზრდის და ერთი წუთით არ მოაკლებს ყურადღებას თქვენი ინტერესების დაცვას. მე მოგიწოდებთ, ხარი დაუჭიროთ გოჩა ენუქიძის კანდიდატურას. ჩვენ გჯერარ, რომ ის იქნება ადგილობრივი მოსახლეობის ხმის მიმტანი საქართველოს უმაღლეს წარმომადგენლობით ორგანოში, საქართველოს პარლამენტში. მივესალმოთ და მხარი დაუჭიროთ მას. მეგობრებო, ჩვენ რა თქმა უნდა განზრახული გვაქვს, რომ სხვა რაიონების მოსახლეობის ინტერესები მაქსიმალურად შეძლების დაგვარად დავაკმაყოფილოთ პროპორციული სიის შემადგენლობაში. ვინაიდან ჩვენ მიგვაჩნია, რომ საქართველოს რეგიონები არ შეიძლება ასე დაჯამებული იქნას მათემატიკურად. ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ სვანეთს, ასევე ლენტეხს, ცაგერს შესაძლოა ყავდეს პროპორციულ სიაში საკუთარი წარმომადგენლები. ვინაიდან ჩვენ ვფიქრობთ, რომ მთის რეგიონები მაქსიმალურად ძლიერად უნდა იყვნენ წარმოდგენილი საქართველოს საკანონმდებლო ორგანოში.